მე კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ქალების ნარატივის მაყურებელს ამჯერად პირველ რიგში იმ ქალბატონის წარმატების ამბავს მოუყვები, რომელსაც მთელი საქართველო და არა მხოლოდ საქართველო, სოფლიოში ყველაზე ცნობილ ჩვენებაში მონაწილეობის შესარჩევ კონკურსში მესამე წელიწადია აქტიურად გულშემატკივრობთ. ვიქტორია სიკრეტის მოდელი თაკო ნაცვლიშვილი ვერცელს გახდა, თუმცა ამის მიზეზი უფრო სუბიექტურია და ის კრიტერიუმებია, რითაც ამ ჩვენების ორგანიზატორები ხელმძღვანელობდნენ, ვიდრე სხვა რამ. მოდის ინდუსტრიასაც სოციალური ქსელები მართავენ, წელს ჟიურიმ ისეთ მოდელებზე გადაწყვიტა არჩევანის გაკეთება, რომლებიც სოციალურ მედიაში განსაკუთრებით აქტიურები, მოწონებადი და ინტერაქციულები არიან. ამის გამო ვიქტორია სიკრეტის გაყიდვები ბოლო დროს შემცირდა კიდეც და როგორც ჩანს ორგანიზატორებმა ბლოგერების შერჩევა უფასო და დამატებითი რეკლამირებისთვის გადაწყვიტეს. ამ რეკლამაში, რომელსაც აეხლა გაჩვენებთ, ფულს არც BMG იღებს და არც TV პირველი, ეს არაკომერციული ჩვენებაა, ცხადია, თუმცა ამის მიზეზი მარტივია. Emporio Armani-მ მორიგ ვიდეო რგოლში, რომლის მთავარი გზავნილიც ასე არის: მზად ხართ ბორდზე ასასვლელად? ქართული მოდელი თაკო ნაცვლიშვილი მონაწილეობს. ასე რომ მე მას კიდევ ერთხელ და მრავალჯერ მინდა წარმატებები უსურვო. BMG-ს რუსულ დაწყობნაშია და ვიწყებთ ახალ ამბებსაც. Price Waterhouse Coopers მათ ოფის, საქართველოს ოფის ორი ახალი დირექტორი ყავს. ქალი დირექტორის წარდგენით საქართველოს ოფისმა თავის საქმიანობა კიდევ უფრო ხაზგასმულად განვითარებაზე აქცენტირება გააკეთა. ძალიან ბევრი სხვა ამბავი აქვს ჩემს დღევანდელ თანაწამყვანს მომზადებული. აი ამ დეტალებით უკვე ნინი ონგურაშვილი გვერდება. მას უამრავი ბიზნეს სიახლე აქვს თამოყრილი და მე მაინც მინდა რომ PricewaterhouseCoopers-ის სიახლეები დავიწყოთ. დავშიტობის. მოგესალმები გიორგი, მივესალმები ქალების ნარატივის მაყურებელს. PricewaterhouseCoopers-ის აუდიტის დეპარტამენტის დირექტორად ნინო ქადაგიშვილი დაინიშნა, რომელიც ფირმას 2008 წელს შეუერთდა და 10 წლის განმავლობაში იგი აქტიურად იყო ჩართული და ხელმძღვანელობდა აუდიტორულ პროექტს. საკონსულტაციო დეპარტამენტის დირექტორად კი თამთა შერმადინი წარადგინეს. თამთას 10 წელზე მეტი პროფესიული გამოცდილება მრავალობითი საკონსულტაციო პროექტების ხელმძღვანელობას და მართვას, გარიგებებს, კვლევების და სტრატეგიების შემუშავებას ითვლის. ამჟამად ის პროექტებს საქართველოს მთავრობასა და ქვეყანაში სხვადასხვა დონორებისათვის ახორციელებს. სწავლა დაიწყო და ამბებიც არ გვაკლია სოციალურ ქსელში. ერთ-ერთი სკოლის მოსწავლის მშობელი წერს, რომ მის შვილს პედაგოგი ვერბალურად ავიწროვებს. ამბავი კი ასეთია: პედაგოგის ბიჭის ვარცხნილობა არ მოეწონა და დამოკიდებულების გამოსახატად კითხა, გოგო იყო თუ ბიჭი. მშობელი ამბობს, რომ მსგავსი დამოკიდებულება მოსწავლეების მხრიდან ეგრეთ წოდებული ბულინგის წახალისებაა. განათლების სამინისტროში კი განმარტავენ, რომ თუ მშობლის მიერ გავრცელებული ინფორმაცია დადასტურდება, შესაბამის ზომებს მიიღებენ და ფაქტზე სამინისტროს მხრიდან რეაგირება უმკაცრესი იქნება. საკანონმდებლო ორგანოში კი ოჯახში ძალადობის შესახებ კანონპროექტში ცვლილებებს განიხილავენ. სიახლე, რომელიც შინაგან საქმეთა მინისტრომ წარადგინა, შემაკავებელი ორდერის პირობების დარღვევის პირველივე შემთხვევაზე სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას ითვალისწინებს. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის ნათია მეზრუშვილის განცხადებით, შემაკავებელი ორდერის პირობების დარღვევა ადმინისტრაციული ძნაცვლად სისხლის სამართლის დანაშაული ხდება. კიდევ ერთი კანონპროექტის მიხედვით, რომელიც დეპუტატებს წარედგინათ, საქართველოში შესაძლოა ნებისმიერი სამსახური საათობრივ ანაზღაურებაზე გადავიდეს. ინიციატივის ავტორი მოქალაქე მაკა მინდიაშვილია და წინადადება შრომის კოდექსში გარკვეულ ჩასწორებებს გულისხმობს. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ კერძო სექტორში დამსაქმებლები თვითნებურად მოქმედებენ და არსებულ შრომის კოდექს თავის სასარგებლოდ იყენებენ. დარღვევების აღმოსაფხველად კი ახალი მოდელი უნდა ამოქმედდეს. საკანონმდებლო წინადადების ავტორის თქმით, ქვეყანაში მონიტორინგის სამსახური უნდა შეიქმნას, რომელიც მთელ საქართველოში შრომის კოდექსის სრულყოფილ მუშაობას გააკონტროლებს. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების დიდი ნაწილი საგანმანათლებლო პროცესში ჩართული ამ დრომდე არ არის. ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის და პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის მიერ წარდგენილ ანგარიშის მიხედვით, ინკლუზიური განათლების მიღების პროცესში სწავლების ხარისხი და უწყვეტობა კვლავ გამოწვევად რჩება, რაც სასწრაფოდ მოსაგვარებელი პრობლემაა. ქვეყნის საგანმანათლებლო გარემოსთვის გამოწვევად რჩება ასევე ინფრასტრუქტურული მდგომარეობაც. განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე ირინა აბულაძის განცხადებით, სამინისტრო მუშაობს საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად ახალი მიდგომებით აპირებს. ირინა აბულაძე ამბობს, რომ 2019-2020 წლამდე ყველა საჭიროების დაკმაყოფილება ვერ მოხერხდება, თუმცა საკითხის სწორად პრიორიტეტიზაციის შემთხვევაში ვითარების გამოსწორება შესაძლებელი იქნება. ყველა სკოლა უნდა აკმაყოფილებდეს სტანდარტებს
და ამ მიმართულებით ეტაპობრივად შესაბამისი პრიორიტეტებით ვიმუშავებთ, განაცხადა აპულაძე. Глобалური ბიზნესის და ინვესტირების ფორუმზე, რომელიც თბილისში სასტუმრო ბილთმორში წელს უკვე მეორედ საქმიან ქალთა გაერთიანების ორგანიზებით იმართება, საქართველოს სპიკერი სამპულაში მირელა სულა ეწევა, რომელიც ჟურნალ Global Women-ისა და Global Women Club-ის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორია. მოდი ვნახოთ მოკლე ბიოგრაფია მირელა სულას შესახებ. Mirela Sula, ჟურნალ Global Women-ისა და Global Women Club-ის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი. ბოლო პერიოდში Sula Business Women's Today-ის ფლობელი გახდა, რომელიც ბიზნესში ჩართული ქალებისთვის განკუთვნილ ექსკლუზიურ ონლაინ ქსელს წარმოადგენს. Mirela ასევე არის Global Women Summit-ისა და Global Women Awards-ის ორგანიზატორი. ამჟამად Mirela ფსიქოლოგიის დოქტორის ხარისხზე უფლება ლონდონის რეგენტის უნივერსიტეტში. იგი აგრეთვე გახლავთ რამდენიმე წიგნის ავტორი. Sula-ს ეკუთვნის პლატფორმა Migrant Kalta საუბრები, რომელიც ციწოს ქალებს, რათა უცნობ ქვეყანაში ცხოვრების ისტორიები და გამოცდილება გაუზიარონ საზოგადოებას. Mirela აქტიურად ლობირებს ქალთა გაძლიერებას მსოფლიოში და ყოველთვის მხარს უჭერს ქალთა ჩართულობას, მრავალფეროვნებას, გენდერულ ბალანსსა და მომავალთაობას. Mirela-ს მიზანია 2020 წლისთვის Global Women Club-ში გაერთიანოს 1 მილიონი ქალი მეწარმე. ძალიან დიდი გამოწვევა BMG-სთვის, რომ ეკა მაისურაძის და ამ ქალთა გაერთიანების საშუალებით გვექნება ისეთი შანსი, რომ Mirela Sula და სხვები გახდნენ ქალების ნარატივის სტუმრები. ამ შანსს არანაირად არ გაუშვებთ ხელიდან და ჩვენი კითხვა ერთ-ერთი მთავარი რაღა თქმა უნდა იქნება, შეძლო თუ არა მან, რომ თავი მოეყარა 1 მილიონი ქალი მეწარმესთვის. თამამად უნდა ითქვას, რომ თანამედროვე მედიცინის მიღწევები და შესაძლებლობები მართლაც რომ შტაბეშტავია, მიუხედავად იმისა, რომ Mirela Sula-ს მიმართულება მაინც მიგრანტი ქალბატონებია. მოდი ცოტა მედიცინაზე. მეცნიერები ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ახალმა ტექნოლოგიებმა მეტი ადამიანის გადარჩენა და სიცოცხლის გაფანგზლიობა შეძლონ. მედიცინა დღეს არასოდესა ისეთი, როგორც თუნდაც იყო გუშინ, იგი თვისებრივად სხვა სიმაღლეზე არის ასული და ეს კიდევ ერთხელ გვაფიქრებინებს, რომ წინ მაინც გრძელი გზა არის გასავლელი. რა მიღწევებს უნდა ველოდოთ მედიცინისგან მომავალი 50 წლის მანძილზე? კესოკაცთა დისიუჟეტი ვნახოთ. ამერიკის შეერთებულ შტატებში ბავშვების 10% ნაადრევად იბადება. მათი უმრავლესობისთვის სიცოცხლის შენარჩუნება შეუძლებელია. გადარჩენილთა დიდ ნაწილს კი ჯანმრთელობის პრობლემები ექმნებათ. ფილადელფიის ბავშვთა საავადმყოფო სწორედ ამ პრობლემების გადაჭრაზე 2017 წლიდან მუშაობს. ამავე წელს მათ შექმნეს ხელოვნური საშულოსნო, რომელშიც ნაადრევად დაბადებული ბატკანი მოათავსეს. ხელოვნურ საშულოსნოში გატარებული 4 კვირის შემდეგ ბატკნის ორგანოები განვითარდა და სხეულზე თმა გაეზარდა. სამომავლოდ იგეგმება, რომ მსგავსი ტიპის ტექნოლოგია მედიცინამ სწორედ ნაადრევად დაბადებული ბავშვებისთვის გამოიყენონ. ამ ეტაპზე მსოფლიოში დონორ ორგანოთა მწვავე დეფიციტია. ყოველწლიურად დონორი ორგანოს მოლოდინში კი ათასობით ადამიანი კვდება. სწორედ ამ პრობლემის გადაჭრის მიზნით მეცნიერები ცხოველების ორგანიზმში ადამიანის ორგანოების დატესვის პროცესს აწარმოებენ. მაგალითისთვის, ღორის ორგანოების ზომა ზუსტად ემთხვევა ადამიანებისას, მეტიც მათი ორგანოები ადამიანებზე სწრაფად იზრდება. როცა გადანერგვისას, იმისათვის რომ დონორის ორგანოს ზომა მიმღებისას დაემთხვეს, წლობით ლოდინია საჭირო. მომავალში ტექნოლოგიები შეძლებს ტრანსპლანტაციისთვის ორგანოების ზრდის პროცესი დააჩქაროს. აღსანიშნავია ისიც, რომ 2016 წელს მეცნიერებმა ღორის ემბრიონში ადამიანის ღეროვანი უჯრედების გაზრდა შეძლეს. ყოველწლიურად ამერიკის შეერთებულ შტატებში 185,000 ამპუტაცია ტარდება. ამავდროულად ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად ნამდვილი კიდურების პროთეზის ჩანაცვლება შესაძლებელია. ამჟამად მეცნიერები დაინტერესებულები არიან ეგრეთ წოდებული მოსიარულე თევზ აქსოლოტრით, რომელსაც სხეულის ნებისმიერი ნაწილის გაზრდა შეუძლია. იქნება ეს კიდურები, ფილტვები თუ თვალები. მეცნიერებმა აქსოლოტლის საიდუმლო დაადგინეს. მათ აღმოაჩინეს გენი, რომელიც ქსოვილების რეგენერაციაზეა პასუხისმგებელი. სწორედ ამ მაგალითის საფუძველზე სამომავლოდ შესაძლოა მეცნიერებმა შექმნან ისეთი წამალი, რომელიც ადამიანში ქსოვილების ზრდას შეუწყობს ხელს. რამდენიმე დღეა, აი ყველგან, მოგონ მართლა, სადაც არ გავიხედავ ბაირონ კეითის ფოტო და მისი წიგნის ქართულ ვერსიაზე მსჯელობა ხდება. გიყვარდეს ის, რაც არის. ბაირონ კეითის რევოლუციური პროცესის სახელად სამუშაო
ქართულენაზე სულ რამდენიმე დღის წინ გახდა მკითხველთათვის ხელმისაწვდომი და ის ჯერჯერობით კიდევ არის ხელმისაწვდომი და ეს ყველაფერი სწორედ ამ სიახლეს უკავშირდება წიგნი ქართულენაზე ფსიქოლოგმა და კოუჩმა თინათინ ბასილაიამ თარგმნა მომზადა გადმოგცა ჯერ არ წამიკითხავს მაგრამ უკვე ძალიან საინტერესო ამბოია რომ ქართული ვერსიის ავტორმა წიგნში მოცემული მეთოდი საკუთარ თავზე გამოსცა და ბაიონ კეითის მეთოდები მკითხველს მშობლიურ ენაზე მხოლოდ ამის შემდეგ შესთავაზა. თინა ბასილაია, ქალბატონებო და ბატონებო, ფსიქოლოგი და კოუჩი, ჩვენთან არის ეთერში. თინა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მართალია, რომ ამ ეთერის გამო გამგზავრებაც გადადეთ? კი, ბილეთი ვიყიდე ხონინურ დღეზე. საით მიმგზავრებით, ალბათ უკავშირდება თქვენს საქმიანობას. ამჯერად არა. ამჯერად არა. ცოტა დავისვენა. ყველაფრის გამო, მაგრამ პროცესი დიდი იყო. პროცესი ნამდვილად ძალიან დიდი იყო და ყველაზე საინტერესო არის ის, რომ პრინციპში არაფერი არ იყო ამ პროცესში გარანტირებული. მე ვიჩვენებს როდესაც ვდგამდი, არ ვიცოდი რა იქნებოდა, მაგრამ შიგნიდან იმდენად მჯეროდა, რომ ეს სხვა ადამიანებსაც დაეხმარებოდა და რომ ამ ციგნს ნამდვილად შეუძლია ადამიანების ცხოვრების შეცვლა, აი ეს მაძლევდა ძალიან დიდ საყრდენს, ძალიან დიდ ძალას, რომ მაინც გამეგრძელებინა ნაბიჯების გადადგმა, ციგნის გადათარგმნა, ამ ციგნზე საუბარი, საკუთარ თავზე მუშაობა და ანუ ნახე, ეს ყველაფერი ძალიან ლამაზად ჟღერს მათთვის, აი მომავალი მკითხველისთვის. ეს მე მომზადებული წიგნია, მაგრამ თინა, ეს ხო თქვენ საკუთარ თავზე გამოსადეთ ჯერ და შემდეგ შეუდექით წიგნს. წიგნის თარგმნა ეს არ არის უბრალოდ დაждდე და მიყვე მის ჩვეულებრივ თარგმანს. ამისთვის პროფესიონალები არსებობენ ამ ქვეყანაში. თქვენ ეს წიგნი მოამზადეთ ქართულ ენაზე. ამიტომ არის რომ სხვადასხვა მოკითხვებს რომელიც მე გავაკეთე ჩვენი ეთერის წინ, ყველა ხაზგასმულად მეუბნება ეს წიგნი არის კარგად წასაკითხი, ანუ აქ არ არის მარტო კარგი თარგმანი. რა გამოსცადეთ საკუთარ თავზე? ძალიან ტრანსფორმაციული იყო ამ წიგნის თარგმნა, მაგრამ მანამდე ალბათ შემშედეგებზეც ორი სიტყვა ხო. როდესაც ბაირონ ქეითთან მოხვდი, სამ გავიგე, როდესაც პირველად გავიგე ჯერ ბაირონ ქეითის შესახებ, მქონდა სრული შოკი. რადგანაც აი ესეთი განცდა მქონდა, რომ ეს იყო ის, რასაც მთელი ცხოვრება ვეძებდი. ყოველთვის მინდოდა, რომ აი თავად შემეოსო საკუთარი თავი, ბედნიერება საკუთარ თავში მეპოვნა, სიმშვიდე, საყრდენი, მაგრამ არ ვიცოდი ხოლმე ეს როგორ გამეკეთებინა. ზირითადად ვთქვი, რომ აი მაგალითად ფიქრობდი, რომ სხვა უნდა ბედნიეროს, მაგრამ გრძნობდი შიგნიდან, რომ ესეც არ არის. მე თვითონ უნდა ვიყო საკუთარი თავის ბედნიერება, ასე ვთქვათ. მაგრამ არ მქონდა გზა და როდესაც პირველად გამომცადე, იმდენად მომეწონა ეს გზა დავინახე პრაქტიკულად, როგორ შეიძლება და ყველაფერი საკუთარ თავში მეპოვნა, რასაც ხვებისგან ვითხოვდი, სიტუაციებისგან თუ ადამიანებისგან და შემდეგ იმედ გაცრუებული რჩებოდი ხოლმე, რა თქმა უნდა. და როდესაც ეს მეთოდი გამოცადე ჩემს თავზე, მახსოვს ტრენინგზე ვიყავი უკრაინაში, დავწერე იქ რეულში, რომ მომავალ წელს მე მომხდები ბაირონ ქეითთან, როგორ რანაირად არ ვიცი, მაგრამ უბრალოდ დაისახე მიზნად. დავისახე მიზნად და მოხვდი ნამდვილად შემდეგ წელს ბაირონ ქეითთან გერმანიაში ატარებდა სამუშაო სკოლას. ეს იყო საოცრება, როდესაც დავინახე, აი ვერ გეტყვით რა, რამხელა სიყვარული, სითბო, სხვა ადამიანი იყო, ესეთი ადამიანი არ მყავდა საერთოდ ნანახი, ესეთი გამჭირვალე თვალები ჰქონდა, იმხელა სითბო მოდიოდა და სიყვარული მისი თვალებიდან, რომ აი მივხვდი, რომ ეს ქალი ნამდვილად იმის მატარებელი იყო, რასაც სხვა ადამიანებს თავაზობდა და თვითონ მასთან შეხვედრაც იყო ძალიან ტრანსფორმაციული. სულად გაამართლა ის მოლოდინები, თინა გადააჭარბა, მინდა გითხრათ, გადააჭარბა. შემდეგ დავიწყე გამაგრძელება. ცოტა ემოციური ნაწილი იყო ეს გადაჭარბა. ემოციურიც იყო და შედეგობრივი. საკუთარ თავზეც გამოვცადე და ეს აისახა ჩემს კარიერაზე, ჩემს პირად ცხოვრებაზე. აი სადაც მქონდა ჩავარდნები, ასე ვთქვათ, და ესეთი ლაფსუსები, ეს ყველაფერი ამოავსო და საკუთარ თავში მოძებნე ძალა, თუ როგორ შემექნა ის ყველაფერი, რასაც ვუცნებობდი. პირველ რიგში საკუთარ ფიქრებზე მუშაობდი და იმ სტრესული და მცდარი ფიქრებისგან გათავისუფლებით, რითიც შემდეგ მაგრძელებდი ცხოვრებას და არ იქნებოდა ის რეალობა, რაც მინდოდა რომ ყოფილიყო. ეხლა ამას არ ვცოდ ყველა სხვა. კი, ძალიან მინდა რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს გავზიარო. ეს მდგომარეობით რა ამბავია, ძალიან აქტიური ხა თუ შეიძლება წიგნი. კი, რა თქმა უნდა. მინდა რომ მაქსიმალურად ნახოს ჩვენმა მაყურებელმა ეს წიგნი, მეგობრებო, დიახა ესე, ზუსტად არც მეტი არც ნაკლები. თინა გვეტყვის ამ წიგნთან დაკავშირებით, რომელიც გახდა ფაქტიურად ჩემი ინტროს ნაწილი. რევოლუციური პროცესი სახელად სამუშაო, მაგრამ ამ პროცესში მე ყველაზე მეტად მომწონს ის, რომ ის რაც მოყვაწე, ან თინამ რომ ეს ყველაფერი მას საკუთარ თავზე გამოსცადა და ეხლა უზიარებს მაყურებელს და მკითხველს. რა შედეგები აქვს დაინტერესებას ამ აი ეს კითხვა, მე ამ კითხვაზე პასუხი მე ჯერ ვერ ნახე და ვინდა რომ მოხსენია?
თვითონ პრეზენტაციაზე კი ფიქრობდი რომ ბევრი ადამიანი იქნებოდა, მაგრამ ახაც გადააჭარბა მოლოდინებს, აი წარმოიდგინეთ, ნაკირევები მქონდა Rooms Hotel-ში გამართეთ, Garden Hall-ში პრეზენტაცია და 550 ადამიანზე იყო სკამები განთავსებული. დაახლოები დელოდით. დაახლოებით, აი ფიქრობდი რომ აი ალბათ შეგავსებთ, ხო კი, მაგრამ 550 ადამიანი ხო ისხდა, მაგრამ კიდე დაახლოებით მინიმუმ 200 ადამიანი ფეხზე იყო და როდესაც ვიდექი მიკროფონი და ვუყურებდი, არ მჯეროდა რომ ეს უამრავი ადამიანი დაინტერესდა და დღესაც ყოველდღიურად რამდენიმე ათეულ მესიჯს ვიღებ, რომ თინი წიგნი სადურიდო, თინი წიგნი როგორ შეიძლება მეც ვქონდეს, თან მოდის შეტყობინებები, რომ თინი დავიწყე წიგნის საკითხვა, ერთი ამოსუნთქვით კითხულობ უკვე საკუთარ თავზე ვიმუშავე. აი ეგ ნაწილი უკვე მეც მაქვს, გავთავისუფლე, გრაზისგან გავთავისუფლე, უკვე იმ ადამიანს ვაპატიე და უკვე ესეთი შედეგები აქვს, რომ გავცებული ვარ და ერთი სული მაქვს შემდეგი წიგნის თარგმნა დავიწყო. და ამას აპირებ? ვაპირებ, რომ კიდე 4 წიგნი ვთარგმნო. არჩეული მაქვს 4 წიგნი, ისიც ისინი ძალიან ძლიერი, შემდეგი წიგნი არის განსაკუთრებით პირად ცხოვრებაზე და ურთიერთობებზე, თუ როგორ შევწყვიტოთ სხვა ადამიანების სიყვარულის, პატივისცემის, აღიარების ზებნა და ეს საკუთარ თავში ვიპოვოთ, ისე რომ ამ სხვა ადამიანებზე არ ვიყოთ მიჯაჭულები, რომ ჯერ მათ გვაღიარონ და მერე ჩვენ ვაღიარო ჩვენ. ისე სხვა ავტორს უკავშირდება თუ ისე? ისე ბაირონ ქეითია, მინდა რომ ბაირონ ქეითი საკუთარს ინსპირაცია. ფოლოვზე მინდა რომ საქართველოს ვაჩუქო და ქართველოს. ხო, გეგმავრო ის ჩამოიყვანო. მინდა მაქვს სურვილი და ფოტოშოპის მოლაპარაკებებიც მიმდინარეობს, თუმცა ბაირონ ქეითი ძალიან ზვირი სიამოვნება, მინდა გითხრათ და აქედან გამომდინარე ზუსტად ვერ გეტყვით როდის, მაგრამ თუ ადამიანები დამეხმარებიან ამის ორგანიზებაში, ფიქრობ ეს იქნება ალბათ ერთ-ერთი დავივიწყარი დღე მთელი საქართველოსთვის, რადგანაც ეს ქალი უდიდესი სინათლის და სიმშვიდის, სიყვარულის მატარებელი არის და მასთან ნებისმიერი შეხვედრა, კონტაქტი არის საოცრად ტრანსფორმაციული. ბაირონ ქეითის კიდევ 4 წიგნი. კი. ეტყობა ის 4 შეკითხვა, რომელსაც ცხოვრების შეცვლა შეუძლია, ესეც გახდა ამ 4 წიგნის ინსპირაცია, მაგრამ მაინტერესებს კიდევ თქვენი გეგმები, რას გეგმავთ როგორც პროფესიონალი ფსიქოლოგი და კოუჩი? მე გეგმავ ბაირონ ქეითს რაც შეეხება, ჩემი ოცნება არის, რომ 2019 წლის ბოლომდე ეს 4 წიგნი იყოს თარგმნილი და გამოცემული და ასევე მთელი საქართველო იცნობდეს, უკვე საკუთარ თავზე მუშაობდნენ. მე ჯერა ზოგადად რომ ძლიერი ქვეყანა მაშინ იქნება, როდესაც თითოეული ადამიანი პასუხისმგებლობას იღებს საკუთარ თავზე და საკუთარ ცხოვრებაზე. ჩვენ თუ ყველანი ვიმუშავებთ ჩვენს თავს და გარეთ არ მოძებნით პრობლემებს და ასევე პრობლემების გადაწყვეტას, მაშინ აბსოლუტურად სხვანაირი იქნება ჩვენი ცხოვრება და ჩვენი ქვეყნის რეალობაც. ამიტომ ძალიან მინდა რომ ბევრმა ადამიანმა დაიწყო საკუთარ თავზე მუშაობა და მათაც გამოსადონ ეს და უბრალოდ რაც დღეს მათთვის არის ტვირთი, მისგან გათავისუფლდნენ და უფრო ლაღი და ბედნიერი იყოს მათი ცხოვრება. თვითონ ჩემს საქმიანობას რაც შეეხება, ძალიან მომწონს საუკეთესო სპეციალისტებთან, პროფესიონალებთან სწავლობ, გეგმავ, ცოტა ხნის წინ ვიყავი ტონი რობინსთან ლონდონში, მასთანაც ვისწავლე და მინდა რომ კიდე გავაგრძელო მისი ტრენინგების გავლა და ზოგადად ჩემი სურვილი არის რომ ძალიან ბევრი ესეთი ძლიერი მეთოდი, როგორც არის თუნდაც ბაირონ ქეითის სამუშაო, ასეთი მეთოდები შევისწავლო და შემდეგ კომბინაცია გავაკეთო და მომავლისთვის საკუთარით შევქმნა და თვით თუ არა რომ ფსიქოლოგია და კოუჩინგი არა თუ თავსებადია, არამედ ყველაზე კარგად ავსებს ერთმანეთს საბოლოო შედეგისთვის. ნამდვილად, მე მაგალითად ორივეს ვიყენებ ხოლმე, როდესაც ადამიანებთან ვმუშაობ და სადაც მომავალზე გვჭირდება ორიენტირება, იქ კოუჩინგს ვიყენებ, სადაც წარსულისგან გათავისუფლება, იქ ფსიქოლოგიას და იდეალურად ავსებს ერთმანეთს. მე ვფიქრობ, ძალიან კარგი არის, როდესაც პროფესიონალი ფლობს ფსიქოლოგიასაც და კოუჩინგსაც და აი ამის კომბინაციას აკეთებს. თინა, სწორად გავიგე თუ არა, რომ პარალელურად იმ გეგმებისა, რაც გაკავშირებთ გამომცემლობის ნაწილს, გულისხმობ 4 სახელმძღვანელოს კიდევ გამოცემას, პროფესიული საქმიანობა თქვენი გაგრძელდება და გაგრძელდება ძალიან აქტიურად. რა თქმა უნდა, მე იმდენად მიყვარს შემიძლია. და სწავლა კიდე უზარმაზე ტრენინგები, რომელსაც პარალელურად ვქნა. კიდე დღემდე ვწავ ბაირონ ქეითის ინსტიტუტში და დღემდე სხვადასხვა ტრენინგებს ვისწრები ძალიან აქტიურად და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. და პროფესიული საქმიანობა ყოველდღიურია. რა თქმა უნდა, ჯგუფურ ფორმატში, ონლაინ ფორმატში, ისე ინდივიდუალურ ფორმატში, ცოცხალ ფორმატში, ესე მრავალფეროვან სერვისებს თავაზობ ადამიანებს, ვისაც სურთ რომ თავიანთ ცხოვრებაზე პასუხისმგებლობა. აი, რამდენად იცლება ქართული საზოგადოება მენტალურად საიმისოდ, რომ მათ საჭირო დროს, მოდი მე ესე ვიტყვი, მიმართონ პროფესიონალ ფსიქოლოგებს, პროფესიონალ
coachs, some shantoshi, symbiosi guac, Sassiamono, Sambavi, Magram, Shetola Torres, Mentaloba, Imtor Ramdenimets, Lissines, Titkmis, Armoud Geneli, or Dashovatsky. Radical Shetol mean that it threat I handed him its listing, Chantan Mudio and Adamian, a bit of a bit smaller than a psychologist and a coach than the other. Dress is in Yamak, Obenda, and Bobero, me, Taldio, psychologist, and me coach than the other, Musha of Chems Tautan, and the Musha of Chems Pickrebs and men, Sulichems Horebasta, Shetswala, Italian, Tutsa. At Kronda Vitro, Bolum the Shade Swallow, at Kronda Samushawaka Zalian Bavriaris, Magram, Rashid Araba, with Odi, I said, Zalian Didi Progressive Gogs. Adamir Victorio Shields let have its horrible shed swada, Esuka, Zalian Didi Immediarista, Didi Motivate the Stimulirum, Tavada Zimushan Sakutar Tauser. Այ մարաչորլեպի պիրոնեպաստան ունեսաս թինա մակսիմալոր պոպուլիարիզացիաս ուծես, ուղում մեսի մատլովա։ Դիմատլովա դկոն մոծորվիս։ Սարմատայուբ իտա ծարմատայուբ ունձ ավորովա։ Դիմատլովա։ Չո խոշեպտո